სწორედ ამ თემაზე იმართება სამუშაო შეხვედრა კახეთში პარტია ქართული ოცნებისა და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერების, მათ შორის პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარეებისა და მთავრობის წევრების მონაწილეობით. შეხვედრა წინანდალში სასტუმრო რადისონ ქელე კოლექშენში მიმდინარეობს, სადაც მთავარი განსახილველი თემა ევროპასთან ინტეგრაცია, აუცილებელი რეფორმების გატარება და ამ პროცესში მთავრობისა და პარლამენტის შორის მჭიდრო კოორდინაცია. თავარი მიზანი ამ შეხვედრისა გახლართ ის, რომ მთავრობასა და საპარლამენტო გუნდს შორის უფრო მეტი კოორდინაციისათვის და მუშაობის კიდე უფრო მჭიდროდ გასაძლიერებლად იყო მოწოდებული სწორედ ეს შეხვედრა. გადაწყდა, რომ შეიქმნება სექტორების მიმართულებით თემატური ჯგუფები, სადაც როგორც მთავრობის წარმომადგენლები, ასევე საპარლამენტო უმრავლესობის ის კომიტეტის თავმჯდომარეები და ლიდერები იქნებიან, ვინც ამა თუ იმ თემატურ ჯგუფს თავის სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე ესადაგება.